საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი შინაგან საქმეთა ახალ მინისტრს სავარაუდოდ ორ შაბათს დაასახელებს. შესაბამისი განცხადება პრემიერმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გააკეთა. პარლამენტმა გუშინ დაამტკიცა ბატონი ვახტანგის კანდიდატურა. ის გახდა სახელმწიფო უშიშროების სამსახურის უფროსი. რაც შეეხება შინაგან საქმეთა მინისტრს, ახალ კანდიდატს სავარაუდოდ ორ შაბათს წარუდგენენ. საზოგადოებას მანამდე ბატონი ვახტანგი შეასრულებს შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობას, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. პრემიერმა ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი 1 აგვისტომდე უნდა დაასახელოს. მინდა აღნიშნო, რომ გუშინ პარლამენტმა დაამტკიცა ბატონი ვახტანგ გომელაურის კანდიდატურა. იგი გახდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. მანამდე ბატონი ვახტანგი შეასრულებს მოვალეობას, შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობა შეასრულებს, ასე რომ მე ახალ კანდიდატს ორ შაბათს, სავარაუდოდ ორ შაბათს წარუდგენ საზოგადოებას.